ამ წუთებში ქალაქში პირველი მუსიკალური ფესტივალი მიმდინარეობს. რუსთავის კულტურული ცენტრის სტუმრებს ცოცხალი მუსიკის მოსმენის გარდა შესაძლებლობა აქვს სხვადასხვა ტიპის თამაშებში ჩაერთონ. მოწყობილია საპიკნიკე ზონაც ფესტივალის ტერიტორიაზე, უსაფრთხოების ნორმები მაქსიმალურად არის დაცული. ქრისტინა ასლამაზაშვილი გიამბობთ. Plug emotion, პირველი მუსიკალური ფესტივალი დღეს 5 საათზე გაიხსნა. პირველი სცენაზე მუსიკოსი შოთა ადამაშვილი ავიდა და რუსთაველი მსმენელისთვის ერთ-ერთი კარგად ნაცნობი ნომერი შეასრულა. Scout-ური ცენტრის ტერიტორიაზე მისულ სტუმრებს Loud Speakers-ის, Shelby's, B-Side-ის, Funky House-სა და კიდევ სხვა კარგად ნაცნობი ბენდების მუსიკის მოსმენა შეეძლებათ. ფესტივალის ორგანიზატორები ამბობენ, რომ ჩანაფიქრმა გაამართლა და ყველაზე ახალგაზრდული ფესტივალი ჩვენს ქალაქში ტრადიციულ სახეს მიიღებს. Ნებაო გაამართლა, თვითონ იდეამ გაამართლა, მაგრამ ჩვენ მეტი ხალხი გვინდა. რუსთაველებო, რავი, ვინც მათხართ, ჩვენ აქ ვართ, დაიწყეთ უკვე და ძალიან კარგად ვართ. უდიდეს კომფორტს გვიქმნის ფესტივალი, იმიტომ რომ ყველაფერი არის, რაც კი შეიძლება მუსიკოსს უნდოდეს. ხალხი თან რაღაც კონკრეტული სახე აქვს ფესტივალს და კონკრეტული მუსიკა იკრება. Plug emotion-ზე მისულ ახალგაზრდებს დღეს მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა სახის თამაშებში ჩართვის საშუალებაც ჰქონდათ. ყველა სრულწლოვან სტუმარს ალკოჰოლური სასმლის დაგემოვნება შეეძლო. ტერიტორიაზე მოეწყო საპიკნიკე ზონაც. ფესტივალზე მისული ახალგაზრდების აზრით, მსგავსი ივენთები ქალაქში რეგულარულად უნდა ჩატარდეს. მაგარი გარემოა, ბალახია, სიმშვიდეა, კარგი ამინდია. ყველა რაღაცა მოწესრიგებულია, მოსული დაცვა არის, არაფერი არ მოხდება. ბედნიერი ვარ მე მაგალითად რომ მომწევებას ვიღებ, იმიტომ რომ ვარ სკაუტი და გარკვეული რაღაც წვლილი მეც მაგ შეტანილი ამ ფესტივალში. ფესტივალი ამ წუთებშიც მიმდინარეობს და მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდება. ცოცხალი მუსიკის ფონზე ტერიტორიაზე სკაუტური კოცონის დანთებაც იგეგმება.